Omis წარმოების წესი იმაში მდგომარეობს, რომ არა თუ დაეხრდნო აზრს, რომ მტერი არ მოვა, არამედ იმას თუ რით შეგიძლია მისი დახვედრა. Არა თუ ყოფნა იმის იმედად, რომ მტერი თავს არ დაგესხმება, არამედ იმისა, რომ მისთვის შენზე თავდასხმა შეუძლებელი გახადო. სუნცი ომის ხელოვნება. Ნამდვილ ადამიანად ყოფნის ყოველი წუთი, ყოველი საათი, დღე და წელიწადი ეს არის გამოცდების, შეცდომების, დამარცხებების, დანაკარგების, მუხლებზე ტკივილიანი მონანიებების, თავგანწირული ლოცვების, სასოწარკვეთილებაზე გადაბიჯების წიგნი. ყოველწუთიერად ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს ადვილი და რთული გზის, ჭრიჭინისა და ჭიანჭველის ცხოვრების, მოჩვენებით იმშვიდობისა და ვაჟკაცური ბრძოლის. ყოველწუთიერად ჩვენი სული ხდება ეშმაკისა და უფლისმიერი ძალების ბრძოლის ველი. ეს არის ომი გონება და ბინდულობისა და უკანასკნელი ძალის ხმევით ნათელი ცნობიერების შენარჩუნების, გაწირვისა და თავგანწირვის, წასვლისა და მოსმენის, ორპირი შეპარავის საუბრებისა და კრისტალური დამანგრეველი პირდაპირობის მქადაგებლებს შორის. ნამდვილი ადამიანის ყოველი დღე არის უსამართლო ომის ისტორია. ისტორია ტკივილის, გახიბლების, მართვის სადავეების დაკარგვისა. Და აქაც მტერი კაც, ყველაზე დაუნდობელი, ყველაზე მსახურალი, მზაკვარი და მოუხელთებელი ხავს. დრო. ყოველ სისხამდილას დრო ჩუქნის დაახლოებით 61200 წამს. 17 საათს და ისეთივე სისასტიკით უკან გვართმევს ამ წამებს და თან დაგვცინის იმაზე თუ რა უაზროდ განკარგავთ ამ ერთადერთ აღუდგენელ რესურსს. რაღაც სულელურ ალტერნატივებზე დათანხმების სანაცვლოდ ყოველდღე შენ უამრავ შანსს კარგავ. განიხილავ რა საკუთარ თავს მარიონეტად, სათამაშოდ, მომხმარებლად, მოქალაქედ, არარსებულობად, არარაობად, თუმც არც გმირად და არც მეომრად. შენ თავს არიდებ ბრძოლას და ეძებ კომპრომისულ გამოსავლებს. მაგრამ შენ ხომ იცი, რომ ერთჯერადი კომპრომისები ცხოვრებისეულ გზაზე არ არსებობს. კომპრომისი მოსდევს მხოლოდ დათმობას უპრინციპობა და გამანადგურებელი მავნე ჩვევების გაფუჩქვრა. გვასწავლიან თუ უარყოფენ ამას სკოლებში, ოჯახებში, თუ უმაღლეს სასწავლებლებში, სამსახურებსა თუ საჯარო დაწესებულებებში, თუმცა ფაქტი ჯიუტად ცხადყოფს, საზოგადოებრივი, პოლიტიკური და თუ საჭირო გახდა ფიზიკური ბრძოლა არის ერთადერთი ალტერნატივა კაცისათვის ამ ქვეყანაზე. ხოლო კონფლიქტის მართვა და საკუთარი ინტერესების დაცვის და გატანის უზრუნველ ყოფა წარმოადგენს უპირობო ფაქტორს ცხოვრებისეული წარმატების, რადგან სწორედ წინსვლის დაუოკებელი ჟინისა და დაპირისპირებების შედეგად იწრთობა ადამიანური სულის ფოლადი. არც ის უნდა დაგვავიწყდეს, რომ შენ არა მხოლოდ მიწათმოქმედი, არამედ მებრძოლი ხალხის შვილი ხარ. კარგად შემორჩენილი საბრძოლო ხელოვნებით, სტრატეგიითა და ტაქტიკით, უნიკალური იარაღებით, საომარი ყიჟინითა და ისტორიით. აიღე ხელში ერთი პეშვი ნამდვილი ქართული მიწა და დაფშვნიტე. გრძნობ როგორ ხრაშუნობს. ვინ იცის ვისი ნეშტია და ვისი ძვლების ნაშთია ახლა შენს ხელთ. ხალხის, რომელიც ყოველდღე უყურებდა კავკასიონის მწვერვალებს და იღებდა რა ენით აღუწერელ სულიერ ძალისხმევას, თავგანწირულად ებრძოდა მტერს, ერეკებოდა მას საზღვრებს გაღმა და აკავებდა კავკასიონის ქართულ ქედებს ხელუხლებელს. და სწორედ ამ ერს ახლაც ესაჭიროება მებრძოლები. არა ინტრიგანები, შიშარა მყვირალა ადამიანები, გაიძვერები და ფარისევლები, არამედ უმაღლესი შინაგანი მზაობის მქონე პიროვნებები, სულიერი მეომრები. ბრძოლაში, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ მარტოოდენ სამხედრო დაპირისპირებას, არამედ უფრო მეტად გონისმიერ კონფრონტაციას. პირველ ყოვლისა უნდა ეცადო დახვეწო შენი გონება როგორც მახვილის პირი. განავითარო შენში ხედართ მთავრისა და ქვეყნის მეთაურის ხედვა და უნარები. ამოუცნობია უფლის გზები და არავინ უცხის როდის დაგიძახებს შენი ხალხი. მეორე, განავითარე შენში ყოველწუთიერი საბრძოლო მზაობა და გამანადგურებელი დარტყმის მოულოდნელად მიყენების ხელოვნება. იცოდე რომ როდესაც შენს წინ არსებობს ორი ალტერნატივა, იბრძოლო ან მიმართო დიპლომატიურ ლავირებას, ბრძოლა და სიკვდილის ძიება უფრო ჭეშმარიტი გზა. სწორედ სიკვდილისაკენ მისწრაფება არის ყველაზე მაღალი ფსონი ადამიანური სიმაღლის. ერთ-ერთი უძლიერესი იაპონური საბრძოლო ტრაქტატი ხაგაკური ამბობს:
და თუ ყველაფერი ამ სამყაროში არაფერია თუ არა თვალთმაქცობა, გულწრფელი მხოლოდ სიკვდილია. ჭეშმარიტად მთელი ადამიანის ცხოვრება ესა მზადება სიკვდილისათვის, გარდაცვალებისათვის. ხოლო ცოცხალი ადამიანისათვის ნებისმიერი კონტაქტი სიკვდილთან მეორედ დაბადების და შესაბამისად გაცნობიერების უფრო მაღალ საფეხურზე ასვლის შესაძლებლობაა. Aravina ar dagitirebs samaradjamot rodesat tsakhvalam kveqnidan. Tumtsa shegizlia soret akhlavet daitsqo da iseti sakmeebi aketo, rom adamianebi mat male arakebat qvebodnen. Etsade sitsotskhleshive legendat ikse. Ar dagavitsqdes Maximusis tsnobili mimartva, rasat chven sitsotskhleshi chavdivart maradisobashi povebs gamozakhils. Იყავით ჩაუქი და შეუჩერებელი და გქონდეს ვაჟკაცობა, მზადყოფნა და სიმამაცე, გარღვი, რკინის კედელი, კლდეები, შენი მხეცური ურწმუნოება, ადამიანების გულგრილობა და ჩვენი დროებისა და მალებს რბოლი დროის სისასტიკე. გამალება არის შენი წარმატების ერთადერთი გარანტია და პირობა. იყავი შენი ხალხის მითიური მგელი ტოტემი და ნუ გახდები სადღეობოდ მოსუქებული ჭედილა. სწორედ გამალება გაძლევს შესაძლებლობას იყო სხვებზე ერთინაბიჯი წინ, უფრო თავისუფალი, მოუხელთებელი, ძლევამოსილი და ამოუხსნელი. სწორედ ეს სიშმაგე გაძლევს ლიდერობას, ადამიანების აღტაცებას და შენი აზრების მუდმივი მოსმენისა და გამეორების სურვილს. ყოველთვის გააკეთე ჩასაფრებული ვეფხვის მედიტაცია, უდიდესი ენერგიის სტატიკური გაშეშების სავარჯიშო. იყავი ვეფხვი გრაციოზული, მშვიდი, თათების ურბილესი ბალიშებითა და გრანდიოზული ძალის მქონე ტორკლანჯით. იცოდე და გწამდეს, რომ შენთვის არაფერი არსებობს შეუძლებელი. აიღე მოხაზე ეს სიტყვა, სიტყვა შეუძლებელი. განუმარტე საკუთარ თავს, ჩაინიშნე თუ რას თვლის შეუძლებლად და შესაბამისი სიად შეადგინე. სწორედ ამ სიაში აღნიშნული პუნქტების გადალახვა მოგცემს უდიდეს სიმტკიცეს და ძალას. სწორედ სურვილი გახვიდე შენი შეზღუდულობის საზღვრებიდან გმირის წოდებას მოგანიჭებს. კიდევ ერთხელ დააკვირდი სიტყვებს ამ სიაში. იცოდი, რომ სწორედ ეს საცოდავი ნუსხა შენი პიროვნების მასშტაბს განსაზღვრავს. სიტყვებში, წინადადებებში, ორთოგრაფიაში ჩაეტია მთელი შენი პიროვნება. ნუ თუ მზადხარ ამას ასე უბრალოდ დათანხმდე. გახსენი შენს წინაშე დატანილი პიროვნული მასშტაბი. დაწვი ეს სია, გაანადგურე და ფერფლი ქარს გაატანე. ეს სხვისი მოგონილი მასშტაბებია. დაუყოვნებლივ ადექი და შენ თვითონ დაადგინე შენი პიროვნების მასშტაბი. შენ თვითონ დაადგინე შენი პიროვნების მასშტაბი. შემდეგ კი ყოველდღიურად გახსენ, გარღვიე და გააფართოვე შენი პიროვნული სამანები. განარიცი, რომ ერთადერთი რამ, რაც უცვლელია დედამიწის ზურგზე, ეს ცვლილებებია. გაითავისე, რომ შენ მხოლოდ ეს წუთი გაქვს, მხოლოდ ეს წამიერება. წარსულმა ჩაიარა, იგი დანამდვილებით აღარავის ახსოვს და არავის აღარც სჭირდება, მომავალი კი მეტად სავარაუდოა და მეტწილად იმ ვაჟკაცობით განისაზღვრება შენ, რასაც ახლა გამოავლენ. ნუ იცხოვრე ფერდროულად რამდენიმე განზომილებაში და ბოლო ჯამში არსად. იყავი ამ წამში. თავდადებულად იბრძოლე იდეისათვის, რომ მთელი შენი არსება იყოს აქ, აქ და არ იყოს სხვა განზომილებების ყმადნაფიცი. გაემიჯინე სხვა დროებებს და თქვი: მე ვარ აქ და ახლა. ეს არის ერთადერთი, რაც მეკუთვნის ამ ქვეყანაზე, ჩემი ახლა. ყოველთვის და ყველგან ილაპარაკე ხმამაღლა და თავდაჯერებულად, რადგან როგორც მეომარს, შენ არ გაქვს უფლება რამე არასაკმარისად თავდაჯერებულად გამოხატო. ისწავლე ლაპარაკი ციცერონივით და კეისარივით, ისეთივე სრულყოფილებით, როგორც იარაღის ფლობა, სამხედრო სტრატეგია და ტაქტიკა. ყველაფერს შენ სირგვლივ უყურე, როგორც ილუზიას. ბრძოლის და დაპირისპირებების მომენტში სიკვდილის შიში არის სხივი სამყაროდან, რომელიც ნათელს მოფენს ხოლმე ჭეშმარიტებას. სისტემატურად იხწოდე, რომ დახელოვნდე საბრძოლო სტრატეგიაში. იკითხე წიგნები ომის, კონფლიქტის წარმართვის და გადაჭრის შესახებ. შეხვდი შესაბამის ადამიანებს. ყოველთვის აირჩიე ტოტალური სიმართლის გზა. თუმც რულფასონად დაეუფლე ტყუილის ხელოვნებასაც. როგორც სუნცი ამბობს, ნებისმიერი ბრძოლის არსი ტყუილია. დახელოვნებული უნდა განასახიერებდეს მოუხერხებლობას. შეტევის მზაობისას გამოხატე მორჩილება. როცა ახლოს ხარ, მოეჩვენე შორს მყოფად. მაგრამ როცა შორს ხარ, შთააგონე ვითომ შენ ახლოს ხარ.
იყავი სხვანაირი, ყოველთვის საერთჩიე რთული და შესაბამისად უფრო ზნეობრივი გზა. Როგორც ჩემი მასწავლებელი ამბობდა, ადამიანის მასშტაბი განისაზღვრება მეგობრებითა და მტრებით, რომლებიც მას ხავს. ეცადე მეგობარიცა და მტერიც შენზე უფრო ძლიერი ყავდეს. ბრძოლაში ადამიანი გაცილებით მეტს სწავლობს, რადგან ამ დროს მისი ინსტინქტები და ნამდვილი ბუნება შიშვლდება. ადამიანმა მხოლოდ ის იცის, რაც ინსტინქტების დონეზე აქვს ათვისებული. Ნუ გადააქცევ შენს გონებას თეატრალურ სცენად. გამოიტანე გონებიდან ყველა დადგმა, სერიალი, გამოგონილი, არარსებული ისტორიები, ჩამოიცილე ეს ხბადაღებული ნაგავი. გაუსწორე თვალი მხოლოდ იმას, რაც ხდება შენს თავს, შენს თვალწინ, შენს თვალსაწიერში და რაც ხდება შენთან დაკავშირებით. ეს არის რეალობა, რაც შენს თვალს იქითა ეშმაკისა. Ну мисцем თავისუფლებას იფიქრო იმაზე, რაცეც ფიქრი ჩვეულებრივი მენტალური ონანიზმი ხდება. იფიქრე მხოლოდ რეალურ საფიქრალზე, ვაშკაცის საფიქრალზე, პრინციპებზე, იდეებზე, რწმენებზე, ღირებულებებზე, გარემოებებზე, ბრძოლებზე. არ დაგავიწყდეს, რომ საფიქრალი აყალიბებს მოფიქრალს. დაიმახსოვრე ომის ხელოვნების კიდევ ერთი უბერებელი რჩევა. თავს ნებას მივცე მკითხვა და თუ მტერი მოგადგა მრავალრიცხოვანი და სრული წესრიგით, როგორ დახვდები მას? გპასუხობ. უწინარეს დაიფყარი ის, რაც მისთვის ძვირფასია. თუ შეიფყრობ, მაშინ მტერი შენი მორჩილი გახდება. Და ბოლოს შეგახსენებ, რომ ნებისმიერი მტერი შენს გარეთ შიგნით მობინადრე ტრის ანარეკლია. მოექეცი მას ისე, როგორც სუნცი გირჩევს. იცხოვრე მამაცურად.